რითი განსხვავდებიან სპორტსმენები უბრალო ადამიანებისგან. უბრალო ადამიანი რო ავიღოთ და შევადოთ ვთქვათ სპორტსმენთან, როგორიც არის ვთქვათ ფეხბურთელი, მრავალ სხვაობას დავინახავთ ფიზიკურ მახასიათებლებში. ეს შეიძლება იყოს გულ-სისახელთა სისტემაში, სადაც სპორტსმენებს ბევრად უფრო განვითარებული აქვთ, მათი მოსვენებისას გულის სიხშირე ბევრად დაბალი არის, 60-სა და 40 შორის, ასევე თავად გულის კუნთი ბევრად უფრო ძლიერი აქვთ, ასევე VO2 მაქსიმალური ბევრად უფრო მაღალი არის. ანუ მათ უფრო მეტი ჟანგბადი ეტევათ ფილტვებში. სხვა სისტემა რო ავიღოთ, მაგალითად კუნთოვანი და ძვლოვანი, ბევრ სხვაობებს ვნახავთ. ფეხბურთელებში ძვლები უფრო მტკიცე არის, რაც თავს აცილებს მოტეხილობებისგან. ასევე კუნთოვანი მასა ბევრად მაღალი არის, რაც ეხმარებათ, რომ ძალა წარმოქმნან და ასევე მობილობით და ფლექსაობის განვითარებული აქვთ, რაც ეხმარებათ ტრავმის აცილებისთვის. ასევე კარგად აქვთ განვითარებული როგორც კოორდინაცია, ასევე ბალანსი. ჯანმრთელობის მახასიათებლებს რომ დავაკვირდეთ, ფეხბურთელებში ბევრად უფრო დაბალი ალბათობა არის გულის პრობლემების წარმოქმნის, დიაბეტის წარმოქმნის, ქოლესტეროლის ბევრად დაბალი აქვთ და იმუნიტეტი ბევრად განვითარებული.